antiliberaluri, populismi de rusuri, gavlenis, sartre, sakartvelos regionebshi. Am sahatsodebis kuleva nashromis prezentatsia moetsqo gorshi. Organizatorebis tkmit, nashromis mizan sarmoadgens sheisalos sakartvelos ori regionis kakhetisa da shide khartlis mosakhleobis politikuri gantsqobashi arsebuli populisturi da antiliberaluri elementebi. Aghinishna rom kulava machvena rom ndoba institutebis mimart ar aris maghali sagareo gavlenebi mat shoris rusetis sakmaod maghalia. Shekhodras estrebodnin ara samtarobo organizatsiebisa da mediis tsaromadgelebi. Ese igi tqeri tu nakhavt, nu lideros ruseti da gasagebli ar akhesuli tsenari okupatsia. Magram ruseti mteri qvelaze gamoqvetili aris samgeroshi es 60-70% sakaz arto 63% anu 63% samgeroshi miachnia ro tavar mteria ruseti shemdeg modis tbilisi da es ukve chamtsivda samtsukharot davitsi ato aris es absolut tulisatmele chamtsda 50% meore tbilisi da 50% anu tavar mteria rusetia შემდეგ კახეთი რომელიც ალას არის 47% და შიდა ქართლში ხედავთ რომ დაახლოებით 44 მხოლოდ 44% ამოსულა თავარ ტერიტორიაზე რაც არის ძალიან უცნაურია იმიტომ რომ არის ოკუპაცია ხა რომელიც ლიბერალურ აკადემიამ ჩაატარა ანტილიბერალურ განწყობებს შეეხება ჩვენ საზოგადოებაში ეს საკმაოდ ფართო მასშტაბიანი კვლევა, იმიტომ რომ აქ ხალხს კონკრეტულ ერთ მიმართულებას არ არის ორიენტირებული, რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობ ანტილიბერალურ ხედვებზე, აქ შემოდის ის ქსენოფობიური განწყობები, რომლითაც სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები, სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფები კვებავენ ჩვენს მოქალაქეებს, შემოდის ის ჰომოფობიური განწყობები, რომელიც ასევე ძალიან მსლავრია ჩვენ საზოგადოებაში და ბუნებრივია, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა საზოგადოებრივმა აქტორმა, ეს იქნება პოლიტიკური პარტიები, ეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს იქნება მედია, სწორად გაიაზრონ რა რისკები შეიძლება გაუჩნდეს საზოგადოებას, თუ აი ეს ხედვები გახდება უპირატესი, გახდება უფრო მძლავრი და რა საფრთხისინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი სახელმწიფო. Ну, тенденциები საკმაოდ რთულია, მართალი გითხრათ, ის რაც ხდება ჩვენს რეგიონში, ეს აშკარად ჩანს ჩვენთანაც სამწუხაროდ ინსტიტუტების მიმართ არ არის მაღალი, მე ვიტყოდი ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან დაბალია. გავლენები საგარეო საკმაოდ ძლიერია, მათ შორის რუსეთის გავლენაც აშკარად ჩანს. ასევე იკვეთება ის, რომ სხვადასხვა რეგიონებში სხვადასხვანაირი არის ეს დამოკიდებულებების საზოგადოება, მაგალითად თქვენი რეგიონი ძალიან განსხვავდება სხვა რეგიონისგან, სიტყვაზე აჭარისგან, სამეგრელოსგან, კახეთისგან, ქვემო ქართლისგან, ყველა რეგიონს თავის სპეციფიკა აქვს. Ჩვენ აქამდე არ წავლობდით რეგიონებს ინდივიდუალურად, ჩვენ ზოგადად თუ ვიკვლევდით მთლიან მთელ საქართველოს ვიკვლევდით არა ცალკეულ რეგიონებს და ამითია სწორედ ეს კვლევაც ფიქრობ საინტერესო. ასე გვაინტერესებს გავლენები